Kutaisis საერთაშორისო უნივერსიტეტ საქართველოში იაპონიის საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი იმამურა აკირა ეწვია. ვიზიტის პარალელში დიპლომატი უნივერსიტეტის ხელმძღვანელობას შეხვდა და სტუდენტებს საუკითხა საჯარო ლექცია თემაზე იაპონია ომის შემდეგ წარმატებები და გამოწვევები. იაპონიის ელჩი გაეცნოდა და ათვალიერა საუნივერსიტეტო ქალაქი. Universitetში სწავლება სამ ინგლისურენოვან პროგრამაზე მენეჯმენტი, მათემატიკა და კომპიუტერული მეცნიერებები მიმდინარეობს. Kutaisis საერთაშორისო უნივერსიტეტის სამხრეთ კავკასიაში ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური უნივერსიტეტია, რომელიც ქართველ და უცხოელ სტუდენტებს უნიკალურ კამპუსს, ინფრასტრუქტურასა და სასწავლო პროგრამებს თავაზობს. Სტუდენტები იღებენ ხარისხიან უმაღლეს განათლებას, ქართველ და უცხოელ პროფესორებთან ერთად ერთვებიან ადგილობრივ და საერთაშორისო პროექტებში. Მიმდინარე კვირიდან Kutaisis საერთაშორისო უნივერსიტეტმა სასწავლო პროცესი აუდიტორიებში განაახლა. I'm very much honored that დიდი პატივია ჩემთვის, რომ დღეს ვარ ამ უნივერსიტეტში და პირველი ვარ, ვინც საერთაშორისო ლექცია ჩაატარა. ვისაუბრე იაპონიის მეორე მსოფლიო ომის შემდგომ წარმატებაზე. Აღსანიშნავია, რომ აქ შექმნილია საერთაშორისო გარემო და სტუდენტების საფუძველს უყრიან საუკეთესო მომავალს. ეს არის კიდევ ერთი დასტური საქართველოს და იაპონიის თანამშრომლობის და მეგობრობის გაღრმავების, ასევე აკადემიურ სექტორში. იმიტომ რომ ჩვენ ვართ საერთაშორისო უნივერსიტეტი და ჩვენთვის მნიშვნელოვანია თანამშრომლობა არა მხოლოდ წამყვან ევროპულ უნივერსიტეტებთან, არამედ იაპონურ კოლეგებთანაც და მომავალში ჩვენი უნივერსიტეტის საქმიანობაში ჩაერთვებიან, როგორც მენეჯმენტის, ასევე კომპიუტერული მეცნიერების მიმართულებით დარგის წამყვანი სპეციალისტები იაპონიიდან. ძალიან საინტერესო პარალელები გავლო, თუ რა შეიძლება რომ იაპონია საქართველოს ურთიერთობების ჭრილში, განათლების სექტორში განხორციელდეს. Kutaisis საერთაშორისო უნივერსიტეტი გახლავთ ახალი საუნივერსიტეტო ქალაქი დღეს Kutaisში, საქართველოში. სამხრეთ კავკასიაში ასეთი საუნივერსიტეტო ქალაქი ჯერჯერობით არ არის და ეს პირველი პრეცედენტია და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ვუმასპინძლოთ სხვადასხვა მოწვეულ პროფესორებს, ელჩებს, დიპლომატებს და გავმართოთ სხვაგვარი ღონისძიებები, რაც ეხება იაპონიასთან თანამშრომლობას. Ჩვენ განვიხილეთ რამოდენიმე თემა, მათ შორის ადრონული თერაპიის ცენტრის მიმართულებით ან სხვადასხვა გაცვლითი პროგრამების, როგორც პროფესორების, ასევე სტუდენტებისთვის და იმედი გვაქვს, რომ საერთაშორისო მისიებთან საქართველოში კიდევ უფრო მჭიდრო თვითანამშრომლებთ. Ფიქრობ Kutaisis საერთაშორისო უნივერსიტეტი აქტიურადაა ჩართული მასშტაბურ ღონისძიებებში და დღესაც საკმაოდ საინტერესო შეხვედრა შედგა პროფესორთან, რომელმაც შესაძლებლობა მოგცა, რომ გავცნობოდით იაპონიის გამოწვევებს უკეთ, ქონოდა კომუნიკაცია მასთან, გაგვეცნოთ ინფორმაცია, რაც აქამდე არ ვიცოდით. შესაბამისად, ეს ყველაფერი სტუდენტებს გვაძლევს შესაძლებლობას, რომ გავიგოთ მსოფლიოში არსებული პრობლემების შესახებ უკეთ, ქონდეს კომუნიკაცია ადამიანებთან.